26 ოქტომბრის არჩევნებისთვის მზადება პოლიტიკური პარტიებისთვის დასკვნით ფაზაში შედის. მათ შორისაა ლეიბორისტული პარტიაც, რომელიც დამოუკიდებლად კოალიციის გარეშე აპირებს არჩევნებში მონაწილეობას. ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარის მამუკა ხორავას განცხადებით, ის აქტიურად ხვდება ფოთის მოსახლეობას და ეცნობა პრობლემებს, რომელსაც პარტია გამარჯვების შემთხვევაში მოაგვარებს. მოგესალმებით, მე გახლავართ ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარეს, ფოთის საქალაქო ორგანიზაციის მამუკა ხორავა, ჩვენი პარტიის ნომერია ნომერი 10 და რადგანაც ახლა ყველას მოგეხსენებათ საარჩევნო ბატალიებია, ჩვენს ჩავერთვებით ამ არჩევნებში, რა თქმა უნდა ფინანსების უქონლობის გამო, მაგრამ მაინც შიშველი ხელებით შევიბრძოლებთ, იმედს ვიტოვებ იმისათვის, რომ ჩვენი ხარდამჭერები ხარდაგვიჭერენ იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული სიდუხჭირიდან გამომდინარე აუცილებლად რიგი საკითხები, რომელიც ჩვენ გვაქვს პარტიას გეგმაში და ყველას მოგეხსენებათ კარგად, ამას ყველაფერს მივახცევთ და გავიტანთ ბოლომდე. ასევე მინდა გამცნობოთ, რომ შეძლებს დაგვარათ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ მოსახლეობას ხვდებით სხვადასხვა უბნებში, განწყობა, რა თქმა უნდა, სიმართლეს გეტყვით, არის სხვადასხვა პარტიების მიმართ სიმპათიები და ასევე ჩვენს ლეიბორისტულ პარტიას ასევე ყავს თავისი მხარდაჭერები, რისთვისაც ვიმედოვნებ, რომ შეგნებულად მიუდგებიან ეს მოსახლეობა და დაგვიჭერენ მხარს.